რუსთავი ახალი მუნიციპალური შესაძლებლობები რუსთავის მერმა ახალი პროექტის პრეზენტაცია წარმოადგინა. ნინო ლაცაბიძემ მაღალსართულიან კორპუსებში არსებული ძველი ლიფტების ახლით ჩანაცვლების პროექტზე ისაუბრა. წლის ბოლომდე 60 ახალი ლიფტი უნდა დაამონტაჟო, ხოლო მთლიანობაში დაგეგმილია 1200 ლიფტის შეცვლა. ლიფტების ოპერირების პროგრამა 1 იანვრიდან დაიწყება. Реабилитациის პროექტი უკვე დაწყებული გვაქვს და კიდე უფრო აქტიურ რეჟიმში ვაპირებთ გავაგრძელოთ რომ ძველი ლიფტები ჩანაცვლდეს ახალი ლიფტებით და იქამდე სანამ ამის შესაძლებლობა გვექნება ასევე შემოგვაქვს ახალი პროგრამა კორპუსის ამხანაგობებთან ერთად ვაპირებთ რომ მუნიციპალიტეტმა თავის თავზე აიღოს ის ხარჯები რაც აქამდე გადახდა უწევდა მოსახლეობას ლიფტის მომსახურებაში და დიახ 1 იანვრიდან რუსთავში ამხანაგობის მომართვის შემთხვევაში ლიფტები გახდება უფასო მოახერხეთ 16 ლიფტის გაკეთება, ახალი ლიფტის გაკეთება მიმდინარე წელს უკვე მომავალ წელს უბრალოდ უკვე ჩადებულია ბიუჯეტში 3 მილიონი ლარი, რაც გულისხმობს ორ ქვე პროგრამას, ეს არის ლიფტების რეაბილიტაციის პროგრამა და ასევე ლიფტების მოვლა პატრონობის პროგრამა. რუსთავი არის პირველი მუნიციპალიტეტი, რომელიც აღნიშნულ პროგრამას ახორციელებს.